ძირფა სოირა. კვლავ გაიღვიძა ჩემში ფაქიზმა და შორეულმა სიყვარულმა შენდამი. რომ დაგანახა ახლა რა უცხოფერი სიწითლე ეპარება თბილისის ცას აღმოსავლეთით, გაოცდებოდი. მალე გათენდება და მიხარია. გრძნობ, შენც ასეთივე განცდა გეუფლება ახლა, თუმცა შორს ახარ ჩემგან. ბევრი ვებრძოლე თავს შენი სიყვარულისაგან, რომ გამთავისუფლებულიყავი, მაგრამ არაფერი გამომივიდა. თუმცა ის განცდა აღარ მაქვს, ოდესღაც რომ მქონდა. აღარც ის ვნება და აღარც ის გზნება, რომ მაფორიაქებდა და მამსხვრევდა. განა, შენ კი ცოტა ეწამე ჩემი სნებიანი სული, რომ გეხსნა. აი, ახლა, სწორედ ამ წამს, რაღაც არამიწიერი სიმღერა ჩამესმის და წამიერად იღვიძებ ჩემში. იღვიძებ ისეთი, ოდესღაც რომ იყავ. ორა ძალა აქვს ამ სიმღერას. მთელი სხეული მერღვევა და უმწეო ხდები. გულჩვილობა მიპყრობს, სულს სილბო ეპარება. ძვირფასოირა, მე არასოდეს შემომიხედავს შენთვის, როგორც მხოლოდ ხორციელი არსებისათვის. შენს მიღმა ყოველთვის ველტოდ იმ სულიერებას, რაღაც მაგიური ძალით ზეციურ სამყაროებთან რომ მაკავშირებდა. ქალში ყოველთვის მწუხარე მშვენიერებას ვეძებდი და არა მიწიერ სილამაზეს. იმ მწუხარე მშვენიერებას პოეზიასთან ერთად რაღაც უხილავს, რაღაც შეუცნობელს რომ მაზიარა. ქალი მიუწვდომელი არსებაა, ვით ზეციური შორეულობის სამყარო. და ველტოდი ამ შეუცნობელ მშვენიერებას, თუმცა კრთოდი კიდეც ამ მშვენიერების წინაშე, რადგან მშვენიერება მკაცრიც არის და უკაცრიელიც. ვდგავარ ახლა სიკვდილ სიცოცხლის გზაგასაყარზე, თეთრი ფიქრებით გარემოცვლე. ზეციური გათენების გამჭვირვალობიდან ვიღაც უხილავი ქალის ცისფერი თვალები მიხმობს და მიღიმის. ნუ თუ ეს ის ქალი ერთხელ ნახვის მერე რომ დაიკარგა და დარჩა ლანდი შორეული მოგონების. ძიმე ქარები გარეთ კვნესია. დღემდე ოცნებას სივრცე მეგონა. რა ძვირფასია ეს პოეზია და იდუმალი ქალი ლენორა. მიყვარს ეს ვარდი, მიყვარს ეს ია. ფიქრებს ფიქრები გადაეკონა. რა ძვირფასია ეს პოეზია და იდუმალი ქალი ლენორა. გულს გრიგალები შემოესია. დღემდე ოცნება სივრცე მეგონა. რა ძვირფასია ეს პოეზია და იდუმალი ქალი ლენორა. ძვირფასოირ ალბათ გახსოვს ერთხელ რომ თხოვე, მომეთხრო ჩემი ცხოვრება, ჩემი წარსული, გამეღვიძებინა ჩემში შენი იდუმალი წუთისოფლის წამები. მაგრამ მე ვდუმდი, ვდუმდით ორივენი შინაგანი გზნებით ანთებულნი. მართალია მე ყოველთვის წრფელი ვიყავი შენთან, მაგრამ ალბათ ყველაზე იდუმალს ჩემთვის ვიტოვებდი. ისევ შენთვის და რაც თავარია პოეზიისათვის რომ გადამეცა. ახლა შენს შორეულ არსებობას ისე განვიცდი, ვით უხსოვარ ძახილს. ძახილს ჩემამდე რომ არ აღწევს. როცა მომზერდი შენს თვალებს და ვუსმენდი შენს ხმას, მაშინ თითქო არ არსებობდი. ხოლო ახლა, რომ ვერც ხედავ და ვერც გისმენ, სწორედ ახლა ვგრძნობ შენს ჭეშმარიტ არსებობას. არ შემიძლია და მე ავადვარ, ქარი ეწვია წუხელი მყვავილს. ცხოვრობდი უწინ, ახლა არ ახარ, მე მივდიოდი შენ არ იყავ. კრთოდა გულიდან სხვა სტრიქონები, ქრებოდა ლანდი შავი ნიღაბის. შენ მიდიოდი და მიგონებდი, შენ მიდიოდი, მე არ ვიყავ. და მოლოდინით სცადეს თვალებმა, მოვარდა ქარი და სული მიჰყავს. და ახლა სადღაც შორს იმალება ქალი, რომელიც მე ასე მიყვარს. ძვირფასოირა, სწორედ ამ შორეული სიყვარულით მიყვარდა ნინო დადიანი, შალვა დადიანის ძმის წული. ულამაზესი ქალწული, განსულიერება მწუხარე მშვენიერებისა. ის ხანა ჩემი ცხოვრებისა მარად ულამაზეს წუთად დარჩება ჩემს მახსოვრობაში. ხშირად აღმოჩენილ ვარ მის გვერდით და მდუმარედ მიგრძვნია მისი უშფოთველი სუნთქვა.
რომ არ დამეფრთხო გარინდებული გადავცქეროდი მტკვრის დინებას და რატომღაც იმ წამებში უხილავსა და მიუწდომელზე ვფიქრობდი. ვფიქრობდი მოლოდინზე და გაშორების სინანულზე. მოლოდინიდან განშორება. ორასასტიკი და ულმობელი სიტყვებია. ერთხელ ბახში ბატონი შალვა ჩემობრძანდა. დის წუს მოუხმო, მე კი გვიანი შემოდგომა იდგა და პერანგის ამარა ვიყავი. დარბაისლური კილოთი მითხრა. ჩაიცვი ყმაწვილო, ჩაიცვი. არაფერი მიპასუხნია, ორი დღე აღარ გამოვჩენილ ვარ ბახში. ნაწყენ გულზე კი საღამოს ესტრიქონები ჩავიწერე. ძვირფასო შალვა, არათუ კაცმა. ბავშმაც კი იცის ჭამა და ჩაცმა. შენ სიღატაკეს არ იცნობ ალბათ, რომელიც არის პატარა ჯვარცმა. ალბათ გულწრფელად სჯეროდა შალვა დადიანს, თითქო მქონდა და არ ვიცვამდი. თითქო მქონდა და მშირი დავიარებოდი, მაგრამ ეს ხომ ჩემთვის ყოველთვის პატარა ჯვარცმა იყო. პატარა და ყოვლად უმნიშვნელო. დიდი ჯვარცმა, მარად პოეზია იყო ჩემთვის, იყო და იქნება. ერთხელ გაზაფხულის ერთ დილას, გონი მაისი იყო, თეთრ ტანსაცმელში გამოწყობილი, დადიანების ეზოს მივადე კი ფრთხილად დავაკაკუნე კარზე. კარი ნინომ გამიღო. ოდნავ შემკრთალმა შემომანათა თავისი ცისფერი თვალები. ო, ეს ცისფერი თვალები არასოდეს დამივიწყებია მათი უმანკო მზერა. მე ვიცი თქვენ რომ ბატონ შალვა დადიანის ძმის წული ხართ. დიდი ხანია შორიდან გიცნობ. თქვენ რაც გაგიცანით ჩემი შთაგონების წყარო გახდით. თქვენს გამო ყოველ დღე დავიარები ამ ბახში და წერ ლექსებს. შეაკრთო ჩემმა სიტყვებმა და ჩიტივით დაფრთხა, დიდხანს მერიდებოდა. ერთ დღეს ისევ აღმოვჩნდით ამ ბაღში, ერთმანეთის გვერდით. რამდენიმე ხელნაწერი ლექსი გავუწოდე. თხოვე წაიკითხა და ამოერჩია, რომელი მოეწონებოდა. კითხულობდა მორცხვად, ჩურჩულით. მეორე დღეს ისევ ვეწვიე შინ. ახალი ხელნაწერი ლექსი გადავეცი. ეს ლექსი თქვენ მოგიძღვენით, თუ არ გსურთ ჩემი ხშირი სტუმრობით რომ შეგაწუხოთ, მაჩუქეთ თქვენი სურათი, მუდამ თვალწინ რომ მედგას, უმშვენიერესი ქართველი ქალის სახე, მუდამ შთაგონებული რომ ვიყო თქვენით. დაუტოვე ლექსი. ქალი რომელიც ეკლესიის ეზოში ცხოვრობს. და გადავიკარგი მიდამოდან. კვლავ ჩემს მშობლიურ ხეტიალსა და მარტოობას დავუბრუნდი. და დარჩა ლექსი. შორეული სიყვარულის ანარეკა.